ჩვენ დავაანონსეთ ბაღებში პედაგოგებისთვის ხელფასების მატება. ჩვენ ყოველთვის ვასრულებთ იმას, რასაც ვპირდებით მოსახლეობას, ჩვენს თანამშრომლებს. შესაბამისად, პროცედურები მოითხოვს გარკვეულ დროს. მოგეხსენებათ, რომ მხოლოდ მერიაზე არ არის დამოკიდებული თანხის მიცემა კონკრეტული აიპისთვის, აქ საჭირო არის საკრებულოს გატანა და თანხმობა მათი ბუნებრივია. ჩვენ როგორც დავპირდით, უკვე გაგზავნილი არის საკრებულოში ეს ბიუჯეტი, ბიუჯეტის ცვლილება, რომლის თანახმადაც შესაბამისი თანხები მიეცემათ უკვე ბაღების აიპს და უკვე მათ შეძლებათ, რომ მიიღონ ის დაპირებული ხელფასი. რა თქმა უნდა, ისევ და ისევ საუბარი არის იანვრიდან მომატებულ ხელფასზე, ანუ 10% უკვე მომატებულია და მაგას დაემატება 125 ლარი. შესაბამისად, მინდა რომ გამოვეხმაურო იმ მithქმა-მოთქმებს, სადაც საუბარი არის, რომ არ მოგვემატება, რაღაცნაირად მერიამ თავისი სიტყვა უკან წაიღო და ასე შემდეგ, ეს მასე არ არის, ეს არის ცრუ ინფორმაცია, ძალიან ცუდია, რომ ამ ინფორმაციას ავრცელებენ და ეს ინფორმაცია არ არის ნამდვილად საფუძველზე დაყრდნობილი და ეს არის უსაფუძვლო ინფორმაცია. ჩვენ ისევ და ისევ განვმეორდები, რომ რაც დავპირდით, იმას შევასრულებთ.